სვეტკუ ბივაიდი ჰანიდა ფიშუ. 我。你咋开的？ აი ეს არის სუპერი მანქანა. როგორც კი გამოვიდა BYD ხან, აი ეს როგორც კი გამოუშვა, დღემდე არის ერთ-ერთი ყველაზე უმაგრესი თავის სალონით. აი აქ პანორამა, ჰიდაპი, კამერა 360, ბრძოლის კონტროლი, აქეთაც კამერა, შიდა კამერა, გარეთ კამერები, ვაი, ყველაფერია და ეხლა ცოტა ჭუჭყიანია. ვამზადებთ ეხლა მანქანებს და ნახეთ პროსტა აი ეს ცხვირიდან რა ძერსკია. ეს არის ლიმიტირებული ხან. ესეთი ხან მარტო არსებობს 22 წლის. მარტო მწვანე სალონით, პერფორირებული ტყავით და ასეთი სპორტული კოვშებით და მარტო მწვანე მუქი გარედა ფერით. მარტო ერთი, ეს არის ლიმიტირებული. ასეთი არსებობს მარტო ამ ფერში. და თავისთავად 4-4-ზე 610 კილომეტრი ერთი დატენვით. აა ძალა! 3 და 9 წამი 100 კილომეტრამდე კრეფავს. უი! კვირას უკვე მანქანების ზოგი მანქანები უკვე წავა გაგზავნაზე, რომელიც უკვე მზად არის. და ისინი თავისთავად გაირეცხება კიდე, გალამაზდება. ადგილია გვაცქნაპა. და 我停在哪? ასეთი მაგარი შეიძლება ვიპოვოთ თქვენთვის. იმერი მოტორს, მე ვარ ალექს, ჩამოგიტანთ საუკეთესო ავტომობილს.